იძულებით გაწევრიანება ნაციონალურ მოძრაობაში შემთხვევა აბაშის რაიონის სოფელ პირველ მაისში მოხდა. დიმიტრი კალანდია ამტკიცებს, რომ მართველი პარტიის წევრებმა ჯერ პირადობის მოწმობა მოსთხოვეს. შემდეგ კი ნაციონალური მოძრაობის რიგებში ისე შეიყვანეს, რომ არც კი გაუფრთხილებიათ. იმ შემთხვევაში თუ ფაქტს გაახმაურებდა სოფლის გამგებელი, კალანდია სოციალური დახმარების მოხსნით დაემუქრა. სააგენტო ინფო-9-დან საუბრისას მართველ პარტიაში ძალით გაწევრიანებული ახალი წევრი ამბობს, რომ სოფლის რწმუნებულმა მას ქართული ოცნების მხარდაჭერის გამო სიტყვიერი შეურაცხყოფაც მიაყენა. Мы гусин шоум товар пирадова гаумартвен да митхен ро ჭირდება პირადობა აიღენ და წავღიენ აბაშაში როგორც ნაციონალების გენერალურ штаბში. წაიღეს გამაწევრიანენ იმაში ხო ნაციონალების штаბში. ძალით არა ჩაულებრივად ხოვა პირადობა ახლობელმა და გავატანე. თან იმ პიროვნებამ მეთხოვმე უცნებაში ხარ გაწევრიანო ნუიტყვიო თორემ მოგიხსნიანო სოციალურს. ჩვენ გადავამოწმოთ ყველას და ყველაფერს და ყველაფერი იქნება აბსოლუტურად გამოაშკარავებული, რომ ხალხმა გაიგოს რა ხდება, როგორ ატყუებენ ადამიანებს და როგორ ძალით აწევრიანებენ ნაციონალურ მოძრაობაში. არ გაძლევთ ინტერვიუს? არა, კითხვა ეს დაგისვით და თუ არა მეგასუხს, გამეცი თუ არა და არა. კითხვა ინტერვიუა. არ გაძლევთ პასუხს, არა საკმარისი არავინ არ შეუშინებიათ.